ახლა გადავიდეთ დღევანდელ დღეს, ეს ხო დებატი პარლამენტში თავი გამოიჩინა ბიურმა ერთ-ერთმა მე მგონი ჩორმა, რომელსაც ქვია დავით უსუფაშვილი. შეგიძლიათ ჩვენზე რას ამბობს, იმას მოუსმინოთ. ჩვენი გვაწუხებს. გაუშვით. სათქო ბატონო მიძინა იყო ეგეთ ტელეარში, მაშინ რუსთავი 2. სადაც იმ ერთი წლის განმავლობაში 2 წუთი პირდაპირ ეთერი არ მოუციათ ოპოზიციისთვის. 10 წელი გავიდა, დღეს იმას ქვია იმედი. სადაც ერთი წლის განმავლობაში ასევე 2 წუთი პირდაპირ ეთერი არ მიუღია ოპოზიციას. გახსოვთ ხო, მაშინ იყო ეგეთი ტელეკომპანია თუ რაღაცა პროექტი, Real TV. რომელსაც ყავდა ძალიან ბევრი დაქირავებული ჩხიბავი, ჭორების შემწველი და მე იმ ჭორების გამავრცელებელი მანქანა, ყველაზე უფრო ბინძურის, ყველაზე უფრო უზნეოს და ასე შემდეგ. გავიდა 10 წელი. ხო, ახლა Real TV არ გვაქვს, ახლა გვაქვს Post TV. ხო და ჯესეთ სათავისტორად ისწავლე ჩმო Post TV და მეორე იდი ნახვი რა. შენი 9 აპრილის მერე კომუნისტურ პარტიაში, საბჭოთა კავშირის კომუნისტურ პარტიაში შემსრულის ორალური გაგება გავაკეთე მე. მართლა რა გაბლატავდე ეს მისტერ ჩორჯი. ჩდილში მოსაქმებული რა. ძალიან დიდი სინაგლეა. ძალიან დიდი სინაგლეა. იმიტომ რომ მაშინდელი რუსთავი 2 რაც იყო, რებრენდინგი არის და არის მთავარი არქი. მაშინდელი Real TV რაც იყო, გაერთიანებულად არის მთავარი არქი Real TV-ა. და ეს პირველი წელი ეს არის არა ეხა მარტო ხო კაი ემოციები მაგრამ რეალურად რა თქვა დისკურსულადაც რო გავშალოთ რა ნუ ეს არ არის ეს არ არის რა ესეთი რა ქვია წრფელი გულის კაცი და არ არის კაიზნის ადამიანი და გლახა კაცია ხა მარა ხო რა ნაძირალად იყია ეხა რა პროჭია ნაძირალას ვიტყოდი პროჭიც იყოს თუ ესე ესე მომდება რა პრობლემა მაგრამ რეალურად რა მე რატო გაუბრაზდი რა მაინც არ შეიძლება ეგეთ შედარება აი ნაგლუ რაღაცნაირი გნიდური ის გააკეთა რა ეხა ნახე Real TV რაც მე გეტყვი ჩართვას გაგიკეთე პატარა ჩართვა Real TV და Post TV შეიძლება აქედანაც შეადარა რაღაცა კაფია უნდა და მოდი მაშინ რაღაცაზე მართლა მაინდა Real TV რა Real TV რა იყო აი ძალიან მარტივად როდო მე გეტყვი რა იყო ყველამ თავისი აზრი თქვას და Real TV Real TV იყო არა მარტო სატელევიზიო სტანდარტების და ჟურნალისტური სტანდარტების ადამიანური სტანდარტების აი თან ქართული ტრადიციული კიდე ზოგადად აი რაც ონის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის პრეამბულაში წერია იმ სტანდარტების დარღვევის ნათელი манифестаცია. ოღონდ ასევე ამას ასრულებდნენ უცოდინრები, აი როგორიც ყველაფერზე წავიდნენ. ყველაზე ბნელი, ყველაზე ბნელი ძალა რა. ეგ იყო ხო? ანუ ფეიკებს კი არ აწარმოებდა. თავიდან ბოლომდე იყო ფეიკი. პროპაგანდისტული ფეიკი. კი, ოღონდ მდარე ხარისხის. მე მახსოვს ძალიან, იმიტომ რომელიც გადიოდა მულტრუმი გადიოდა და ჭენჭველები იყვნენ უბრალო ადამიანები და ნაცები იყვნენ დიდი ხოჭოები და კარგი ტიპები და ფუტკრები და შომელი ფუტკრები და ნაოზი ჟუკები იყვნენ მაშინ ოპოზიციაში მყოფი ტიპები. ნუ აი აი გული რო აგერეო და ის ის. ბაჭო, შენ როგორ ახსნიდე აი ეს ორი ციტყვი? ხო, სატელევიზიო ბოსელი, მაგრამ რეალურად რა ქონდა რა Real TV-ს რო იყო ძალიან ძალიან დაარე ხარისხის პროპაგანდა რომელიც იყო დაფუძნებული მთლიან ფეიქსზე რა. ეხლა ნახე, Real TV მაშინ იყო მარგინალური ძალა. იმიტომ რომ გამონაკლისი იყო რა, თითი შეგეძლო გაგეშურა რომ ნახეთ ის რაღაცა ფსკერის საზომი იყო. ეხლა რა არის Real TV? Real TV ოპოზიციურ მედიაში გახდა მეინსტრიმი. მეინსტრიმი გახდა. ანუ მანამდე თუ იყო TV პირველი არის Real TV. მაგას ვამბობთ ხო, მეინსტრიმი გახდა. თავარი არ ხარ რას ნიშნავს? მოიცადე ნიკა გვარამია რომ ჩაკიბს სიტყვინო შემოზა. სისხლით როზის ეთერში კი არა, იმითი რა ქვია, ალუბლისტონი და რო ამბობ სისხლიადო დავლევო და კოჭებს დაგიხრიტავთ და ისე ანუ Real TV რა როგორ ეგ ესთეტიკაა და სტილის გრძნობა? რა არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი? Post TV-ს და Real TV-ს შედარების დროს. ხო, მე რაც Post TV დაფუძნდა, კარგად გახსოთ, ჩვენ ყველანი ვითხოვთ რომ მოგვეცით გვაჩვენეთ ერთი ფეიკი, რომელიც ჩვენ ფეიკი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი, მაგას ვამბობდი. ეხლა მივდივარ თავარ რაღაცამდე, რა მოიცა რა. ერთი არის რომ, ნუ Real TV მთლიანად ფეიკი იყო და აგერ შავა მთქვა რომ ჩვენ ამდენი ხანი გასოს ის მიმართვაც რომ გავაკეთეთ, სირცხვილიას რომ გაუგზავნეთ.
რო აი ერთი ფეიკი მაინც გვანახეთ რა, ჩვენი გაკეთებული რომელია. არა, ყველაზე მთავარი კიდე რა არის. ანუ ჩვენ აქ სასტავი ვინც ვართ რა? ხო. მაგალითად ანალიტიკაში. ხო. უსუფაშვილს ძმაო, დაწებული აი ჩვენი ნუკრიდან, გაგრძელებული ნიკუშათი, დამთავრებული ჩვენი თაგერ ამ სამეულით, სათი თითო აი რას უზავთ? ყველა მიმართულებით, პოლიტიკური მეცნიერება იქნება, არ ვიცი ფილოსოფია, ეხა იმას რა ქვია, სამართლისის, არ ვიცი ესე, კაზუისტიკაში რაღაცებში ვერ შევ. ერთ-ერთი ადამიანი, აგერ ვინც უბრალოდ განადგურა, ერთ-ერთი ადამიანი, ვინც სოდნაში ანალიტიკაში მე დაუბრალოდ განადგურა უფაშვილი ეთერში, ირაკლი გობახიძე. ეხა ირაკლი გობახიძე ხო მოიცა ერთი წამი, რაცო? ჯერ ირაკლს გაუშვებ. ხო, ირაკლი გობახიძე ზაა კაცო. ირაკლი გობახიძე დაჩაგრა, მაგრამ ტოპ პასუხი და შედარება იყო ლიტერატურული ალუზია, ეგეთი კარგი იშვიათად მომისმენია ძალიან. მე არ ვინახავ. და ნიშაზე და ამაზე არის ტოპ შედარება, მაგრამ ანუ უსუფაშვილი რასაც ბაზრობს Real TV-ზე და ჩვენ როგორ გავხსნათ Real TV და აი ესეთ ყოველთვის ხსენთ ხატმწერ სიუჟეტს რომ მოიყვანეს ჩხიბავები და რო აბაზრეს საინფორმაციო გამოშვებაში. ხო, საინფორმაციო ანალიტიკურ გა ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. სიუჟეტი გააკეთეს ნათელ მხილველებს ანალიტიკაში. სიუჟეტი გააკეთეს ნათელ მხილველებს, ნათელ მხილველებს რომ თანახმობები ალაპარაკეს, რომ ბიზნეს ნევანიშვილი ცუდი კაცი არისო რა? არა, ცუდი კაცი კი არა. საფრთხეა. ამის მომავალს საფრთხეა. საფრთხეა. მე მხედავ ამის მომავალს, რომ არა, ეგ გააქრეს, აგებს და მე რე კფულს კარგავ. რა არის განსხვავება, როდესაც ნოდარ მელაძე იმაზე რა ქვია, ტევე პირველს აკეთებს სიუჟეტს და ამბობს, რომ აბასთუმანის ტყეში შეამჩნიეს ბიზნეს ნევანიშვილი ასან თითხელში და წვავდა ტყეში. ნულოს განსხვავება. რა განსხვავება, როცა ნოდარ მელაძე ამბობს, რომ პოლიციელმა ახალშობილი ნაგავსაყრელზე გადააგდო. ყოველგვარ მტკიცებულებებს გადააგდო. მოდი, ხა ამან ეს იჭვიტინა, აი, ძალიან კაი პასუხი. მოდი, გავხსნა კობახიძე. დავით. კიდევ ერთი საკითხი ბატონმა დავით უსუფაშვილმა ტელევიზიაზე ისაუბრა. ეს არ არის თავდასხმა თავისუფალ მედიაზე. ეს ერთი. და მეორე, შედარებები გააკეთა და რუსთავი ორი გაიხსენა, როდესაც 2012 წელს გასოფელი ტერორისტული რეჟიმი როდესაც არიწოდა ოპოზიციას რუსთავი ორი და შეადარა დღევანდელ იმედს. რუსთავი ორი იმედს და Real TV-ს შეადარა პოსტივი. ერთი რამე მინდა უთხრა ბატონ უსუფაშვილს. რუსთავი ორი, მაშინდელი რუსთავი ორი. მაშინდელი რუსთავი ორი და მაშინდელი Real TV. არის სწორედ თქვენი თავარი ფორმულა და ტევპირო. ეს არის მაშინდელი რუსთავი ორი და მაშინდელი Real TV-ს სამის გადგუნაშია. ეს სამი ტელევიზია თქვენი სამი ტელევიზია, რომელიც ყოველდღურად არცელებს სიცრუეს და სიცრუეს და როცა უსუფაშვილი ამაზე საუბრობს, რომ იმედს ადარებს მაშინდელ რუსთავიორს, ეს არის რბილად რომ ვთქვა, ძალიან დიდი სირცხვილი. გასაგებია, ხო? ხო. ეხა უსუფაშვილს რა შეეხება? აღარ უშვებ მეც. არ მეტი არ. თავარი ყველაზე მაგარი გას ყობახიძე. ხო. ის ჩვენ ქართულ პოლიტიკაში ჯაყოებიო, კოლეაო და მიშა სააკაშვილი არისო, თავარი ჯაყოო რა და უსუფაშვილო თეიმურაზიო რა. ყველაზე кай შედარება იყო. აუ ძა. მართლა თეიმურაზიო. ჯაყოები ყავს მიშა სახითო, კი მართალი, ხა დაეძრა ჯაყოს, ცუდად არის. ხო და რაი ჯაყო მიშარ, მაგრამ კარგი შეგვარა. არა, არა, კი, ზალაროია, ზალაროქო დოგორ ზურბატორია და აგრე იცის ჯაყომა და ზუსტად თეიმურაზე არის ბრინკა. ხო, ოღონდ ყველანაირი მის გაგები სხვა კონტექსტების გაგების გარშე თეიმურაზის ფსიქოტიპი რა, როგორი სუსტი ტიპაჟი, თორე რამე სხვა კი არა. ნუ რა თქმა. ბრინკა. ბრინკა მაგარი სახელში არქვა რა. ხო, ეხა უსუფაშვილს რა შეხება? მართლაც დედას მიცავარ 1999 წლის 9 აპრილის მერე ტიპი შევიდა საბჭოთა კავშირის კომუნისტურ პარტიაში. როგორც ჭეშმარიტი პატრიოტი ქვეყნის მოყვარული, როგორც მოიწეოდა ისე მოიწეოდა. და ზურაგირჩი ციხის კადრების მერე ნაცებში შევიდა. სამწუხაროდ ვერ პოულობ, მე ეგ შეკითხვა დაუშვი, დაუსვი გადაცემაში. კი და ძალიან მაგარი პასუხი იყო. და ნუ შიგნიდან ვანგრევდიო და ახლობდი ეგეთი რამ. და მეორე არის ზურაგირჩი, რომ ციხის კადრების მერე ნაცებში შევიდა და გენდი მაგარი. მეორე საბჭოთა კავშირში შესვლა და აი კიდე აი თუნდაც ეს კადრიც გაუშვათ. რა კაცია რო ჩანს, აი გაუშვით ეს კადრი. ჩვენ შვილებს არ ვეუბნებით, რომ თქვენ ჩემო შვილო დავტოვე სახლში ახლა, რომ შენ დაიბადე და გაგაჩინე იმისთვის, რომ სამშობლოს გმირულად უნდა შეეწირო. მე ამას არ ვეუბნები შვილებს. მე ვეუბნები, რომ შვილო თქვენ დაიბადეთ და შეიქმნით და გაჩნდეთ ამ ქვეყანაზე, რომ იყოთ თავისუფალი და ბედნიერი. ანუ ომი არ უნდა.
არა, ამას ამბობთ, მაგრამ ეხა სულ რამდენი ერთი თვის წინ თუ რამდენიმე კვირის წინ ამბობდა, რომ უნდა ვიომოთ და აუცილებლად და სისხლის ბოლოწვეთ. ეხა გამოსვლა ომის პარტიას უბეძახიან. არიო კომპლიმენტი. და ბაზარი არ არის სხვისი შვილების ხარჯზე თუ უნდა ომის პარტია რომ უწოდონ. სკაცერჭუ დაროგა რა. კაროჩე უსუფაშვილი არაფრად არ ვარგა, არაფრად რა. მე უბრალოდ მიყვირს აი ბავშვიტო, ბავშმე დავითო მაგ ტიპმა რატო ჩასვა სიაში. ვინ უნდა ჩაესვა? ვიღაცა. აი რა, ვიღაცა ჯიგარი ჩაესვათო. სადრი ჯაფარიზე ხო ჩასვა? სამუშია აგე რამდენ საქმეს აკეთებს. სამუშია რატო არ ჩასვა? ეს ფქვილი არის, ის უნდა მოიტანოს ესენი. დისპეჩერია. რეშოტკები არის ყველაფერი ეგრე სადა. ეს რა კონგენიალური მარაგება პლუს ისინი. ეს რა კონგენიალური მანდაენდრა რა.